Ღუზის ჩაშვების აქტიობები ისეთი საქმიანობა, რომელზეც მოსწავლე ავტომატურად გადაერთვება მიმდინარე გაკვეთილზე მასწავლებლის დავალების დასრულების შემდეგ. Ესაა სასწავლო პროგრამასთან დაკავშირებული დავალებები, რომელთა შესრულება მოწმდება მასწავლებლის მიერ აუცილებლად. Ამ აქტიობის შესრულების ხანგრძლივობა შეიძლება იყოს 2 ან მეტი თვე ან სულაც 1 სემესტრი. Და მოსწავლე ღუზის ჩაშვების აქტიობაზე ინდივიდუალურად მუშაობს. Ღუზის ჩაშვების აქტიობების ნიმუშებია: პრაქტიკული სავარჯიშო უნარების განვითარება გაწაფვისთვის, მათემატიკური აპლიკაციების შევსება, სემესტრის საბოლოო პროდუქტზე მუშაობა, მათემატიკური დღიურის წარმოება, დამოუკიდებელი სასწავლო კვლევა, მაორგანიზებელი გეგმების შემუშავება და შესაბამისი სქემების შევსება და სხვა. Nu,
კონსტიტუციის პრეზიდენტი.